მუზეუმში ასეთი წესია, გასულსაც კიდე ესეთი კადრები გამომისმინოთ, რომ ისე უნდა შეგეკითხოთ, მაინტერესებს თქვენი დონე რამდენად შეგიძლიათ რაღაცების დანიშნულება. სპეციალურად ჩაწერილი, სპეციალურად დაამონტაჟეს კამერები. აი ასე გაჩერდით ფანჯების მხარეს, რომ აქეთ ექსპონატები, რომლის მიზანიც იყო სასახლის ავთენტური სახის შენარჩუნება, სწორედ ამიტომ აი ამ დარბაზში მოიხსნა საბჭოთა პერიოდის მხარეები და სასახლეში მთლიანად გაუჩნდა საუკუნის დასაწყისის. ეს რუსი არქიტექტურის საუკუნის დასასრულის და ასეთი სახით იმიტომ დატოვეს, რომ საშუალება ალექსანდრეს თავის დროზე კედლებზე აბრეშუმი ჰქონდა და იატაკი ტყანდა. ჩავედი ვაიმე მომაცილი არ გიჩერდი. აღსაგერ ჩადე. ანუ არ გიჩერდება გასახიო. ჩადე მაშინ ჩანთაში.
სალუ ბოვარუჩი გამოარჩანაჩი სალუ ნაიცასული სარიდა დავა დაბაცა დასტუ ანტოშკა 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 Thank you.
Yeah.
თეკლა და ისუფრა. აა, გიტარი თრა დაიწყა. ფილიში. Thank you.
აბა მანახეთ. Ну, хочу, чтобы ты не кричала. Ну, хочу, чтобы ты не кричала.